უკვე მომბეზრდა. რატომ ფიქრობს პაზლი, რომ მას შეუძლია ჩემს ცხოვრებაში ჩარევა და გადამიწყვიტოს ვის შევხვდე და ვის არა? ენჯი, ამას ვერ ხვდები? ის უბრალოდ ეჭვიანობს. არა მგონია, მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ პაზლს ხალყი არ მოსწონს. კიდევ კარგი მასწავლებელი მაქსი მოვიდა. თორე არ ვიცი, რას უზავდა ხალყი პაზლს. ენჯი, რა მაგარია, როცა შენს გამო ბიჭები ჩხუბობენ. ეჰ, ნეტა, ჩემს გამოც იჩხუბონ ვინმე. დიანა, შენს გამო შეიძლება მხოლოდ ლუზერებმა იჩხუბონ. გოგოებო, მე ავიღებ ტელეფონს და ეხლავე მივწერ ხალკს და დავპატიჟებ პაიმანზე. ჰალკს? ენჟი, ნორმალური ხარ? შენ რა გინდა დებილ მოჭიდავეს ხვდებოდე? შეიძლება ის დებილია, მაგრამ ძლიერია და მას შეუძლია, რომ მე დამიცვას. და პაზლი საერთოდ არ არის ძლიერი. ენჟი, მე მგონია, რომ შენ და ხალკი ძალიან მაგარი წყვილი იქნებით. მორჩა, გადაწყვეტილი მაქვს, მე უნდა მივწერო ეხა ხალკს. ვაიმე, ეხლა რა იქნება? ჰალკ, მე შენ მომწოხარ, წამოდი პაემანზე ჩემთან ერთად. ენჯი, всё, მე ეს შევძელი.